Ambobând rom, mati aghiareba miwiceboli kompozitorebi simghereba ganapiroba. Tumsa rotsa es simghereba kartul smenelamde mikhondat, mashin amaze ar pikrobden. Ubravo dundodat tavisi simghereit adamianis gulebi gaetbot. Im periodi arsebobda gargouli tipis nisha, sakvartato simghereba agar iqo. Orera naklebat gamodioda dielom. Naklebas agar gargouli dielo agar arsebobda faktiurat rogorc Quarteti, zvanebis quarteti, kaihlis dasili iqo da eseti tipis sakvarteto simgherebi, akhalgazdebidan tsamosuli. Faktiurat ar arsebobda. Da, ai zustat rom itqian 10-ianshi davarto. Retro da garda amisa, 10 iqo mkhavari, qualaze mkhavari, ratsodo iqo da. Ჩემი ხმები ერთმანეთზე ძალიან ასე ვთქვათ ჰარმონიულად შეერწყა. Და ისე ვიღოთ ხო? აი თავი დროზე რომ დავცხედით, აი ეს თავი დროზე, აი ეს დავიწყეთ სიმღერა. და დღემდე აი სცენაზე და ასე უბრასთანაც გავხდებით ხოლმე ასე უბრასთანაც რომ ხმებით თუ ერთად მიწევჯდება, აი ესე კონტროლი ესე ეთქობა რაღაცას, მაინც უფრო ბალანსი უკეთესად ხერხს შეყურში ერთმანეთის ხმები უფრო უკეთესად. Quartetis მრავალფეროვანმა რეპერტუარმა მსმენელის გულში ისეთი ღრმა კვალი დატოვა, რომელიც დღემდე არ გაუფერულებულა. ამბობენ მათი სიმღერები სიყვარულითაა გამთბარიო. იმ დროის ერთ-ერთი აღიარებული კვარტეტი თბილისში ხშირად უმღეროდა. ქართული ანსამბლმა და მომღერალმა თბილისში და საქართველოს თუ აღიარა მასი აზრია საერთოდ. შოთი ამთავრებით ხოლმე იყო. აი ეს 4-ეული უნივერსიტეტის ხალხურ ანსამბლში და გავიმავს კიდე და დავიწყეთ კიდე სიმღერა კოტებში და ბაზის ხელმძღვანელობით, ანუ ხალხური სიმღერებით საკმაოდ დიდი რეპერტუარი ქონდა. საგალობლის ღერო. საგალობლის ღერო. ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით, რომ სიმღერაში ჩემ მელოდია მოქწონებოდა და შემდეგ სიტყვები, ნუ ხა, თუ ორივე კარგი იყო, ხო ეს ერთ-ერთი დიალოგი შეგხვდება. ამიტომ ძალიან ხშირად უარი გითხავს ისეთ სიმღერაზე, რომელიც არა მელოდიური ყოფილა. ამბობენ, რომ ქართველ მსმენელს იმ სიმღერებს ვუმღეროდით, რომელიც მათ უყვარდათო. მათმა ახალგაზრდობამ ამ სიმღერებით გაიარა. იმ თაობას თითოეული ეს სიმღერა იმ პერიოდს, იმ თბილისს, იმ ურთიერთობებს ახსენებს. ბოლო კონცერტი იყო 5 წლის წინ ჯავახარის ათენში კონცერტი იქ ქართველებისთვის და ნუ ესე მართლა სასწაული რაღაც იყო. რამდენი წრემლი არ მინახავს კონცერტს. პირველად 25 წლის წინ წარდგნენ მსმენელის წინაშე. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა. დროსთან ერთად მრავალი მოგონება დაუკრავდა. ერთ-ერთი ჩემი პირველი სოლოში იყო, რომელიც ხალხში მიდგა, ეს არის აფადური ურმული. და კიდევ ამბობ, მომასწროს მეთქი, ისე ნუ მომკლას მეთქვა, რომ ისე შოხუმში არ ჩავიდე და ისე არ ვიმღერო მე. გავხსოვს, გია, მაშინ ჩვენ რომ ვიყავით უნივერსიტეტიდან დასულები, ჩვენ ფიზიკოსები ვართ, მე და გია და ფიზიკოსების კვარტეტი ჰქონდა ადრე, ხო და აი მაშინ მოხდით უნივერსიტეტი, როცა გაიცნა იქ აფხაზეთის უნივერსიტეტი. სამოცხრამეთში გაეცნა და 69-ში ვიყავით. და ძალიან ესე დიდი დელეგაცია იყო და მან საინტერესო რაღაც მოხდა, ესე იგი, არავის არ უნდა ქართულად ლაპარაკო. ბოლოს ყველა ქართულად ლაპარაკობდა. ბოლოს, ესე იგი, ამ ჩვენი სიმღერით და იმით სულ ყველა ავალაპარაკეთ ბოლოს ქართულად. როცა ხალხს უყარხა, აი მაშინ უნდა დაანებო თავი. რომ არ დაგისტვინო. ეხლა ახალგაზრდების დროს, აგერაც ახალგაზრდები საყავს ეხლა ძალიან კარგი რაღაც გააკეთა, პარდეტი გააკეთა.
ansambli Tauba, sadat mati da megobri shvilebi mghrian, pirlvad randomime tvis cin chveni eteri sashualebit gamochnda ekranze. Albat tavis droze es Tauba citqvis tavis satkmas. Manamde ki randomad ikneba shesadzlebeli rom kartvelma smenelma mat ertobliv koncertze miviqebuli da monatrebuli hangebi moisminos momavali gvichvenebs.